მუნიციპალიტეტსა მოგესალმებით, ბატონ დიმიტრის ხახ ამ გაცოდა ინფორმაცია, როდესაც გაცოდა ინფორმაცია, რომ ევროკავშირმა საქართველოს თვისუფლის რეჟიმის გამარტივების პროცესი გადადო, წინააღმდეგი წავიდა საფრანგეთი და გერმანია და აღნიშნულ საკითხს ევროკავშირის წარმომადგენლები 14 ივლისს დაუბრუნდებიან პარალელურად საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ჩანელიძე მიმართავს ევროპელ პარლამენტარებს, რომ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებათ როლად მიიღონ. Რას უნდა ველოდეთ, რასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და რა შეიძლება ყოფილიყო ამ პროცესის შემოფერხება? Ხალხონაკა დიდი მადლობა მოგახსენოთ მოწვევისთვის. სანამ ამ საკითხზე, რომელზეც თქვენ კითხვას მისვლავთ და სხვა მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებზე გავაკეთებდი ანალიზს, მანამდე მაგერტი განცხადება და თქვენის ნებართვით მინდა ეს განცხადება ზეპირად წარმოვიდგინოთ. საკითხი ეხება ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროს, ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტში, როგორც გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და ასევე ეროვნული და ზოგადად ეთნიკური უმცირესობების უფლებები. მათი უფლებები დაკავშირებული ჯანდაცვის საყოველთაო ხელმისაწვდომობასთან და ამ მხრივ არსებულ პრობლემებთან კონკრეტულ რეგიონში და მომაგ ამ შემთხვევაში აქცენტი მარნეულის რაიონზე და მარნეულის რაიონში მდებარე რაიონთა შორის ძალიან მნიშვნელოვან ჯანდაცვის ცენტრზე, რომელშიც სამი შეფასი არის განლაგებული, რომელშიც არის უნიკალური განყოფილება, რომელიც ემსახურება თირკმელების დაავადებით და დაავადებულ პაციენტებს, ხელოვნური თირკმის დიალიზის განყოფილებაზე მაქვს საუბარი. თქვენ მოიხსენებათ, რომ დიალიზის პროცედურები ჩაუნაცვლებელი პროცედურები არის და ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იმ პირველი ჯგუფის ინვალიდებისთვის, რომელთა რაოდენობა 203-ამდე აჭარბებს რეგიონში და ჩემთვის ძალიან ასე ისე დიდი ხნის წინ ცნობილი გახდა მომმართის ძირითადად პაციენტებმა რეგიონიდან იმასთან დაკავშირებით, რომ 2012 წლის 3 მაისს განხორციელებული პრივატიზაციის ხელშეკრულება, რომელიც დაიდო მუნიციპალიტეტსა და კონკრეტულ ინვესტორებს შორის, არის მოკლედ იმ სერიის გაგრძელება, რასაც მინისტრი ურუშაძე პირველად ჯანდაცვის ობიექტებთან დაკავშირებით ახორციელებდა ჯერ კიდევ ქალაქ თბილისში და არის უკანონო პრივატიზაციის აქტი, რომელიც ცხადად მიუთითებს, რომ 2012 წლის მაისის თვეში ქვეყანაში მოქმედებდა სერიოზული მაფია. მაფია, რომელიც დაკავშირებული იყო ჯანდაცვის ობიექტების ხელში ჩაგდებასთან უკანონო გზებით. რას გულისხმობ მე და უბრალოდ კაფიო სამართლებრივი განმარტება გავაკეთე ამასთან დაკავშირებით. 2012 წლის მაის განხორციელებული უკანონო პრივატიზაციის ფაქტი დაკავშირებულია იმასთან, რომ ინვესტორმა შეიძინა რა აღნიშნული სამართყოფო, რომელიც კიდევ მეორებ რაიონული მნიშვნელობის არის, არ განახორციელა პრივატიზაციის გათვალისწინებული პოზიტიური პირობების შესრულება და მე დღეს შესაძლებლობა მქონდა თქვენი სააგენტოსთვის გადმომეგზავნა ვიდეომტკიცებულებები და თქვენ მე არ მომცემთ უფლებას, რა თქმა უნდა, რომ ასე ვთქვათ, ვიცრულო ამ მიმართულებით და თქვენ თავად კარგად ხედავთ, თუ რა მდგომარეობაში არიან პირველი ჯგუფის ინვალიდები, რომელთა პატრონებს ერთადერთი ის გადარჩენია, თუ ზურგზე შესრულებმა აიყვანონ მეორე სართულზე იმ შენობაში, სადაც ბოდიში და ვირთხები და ქვეწარმავლები მოძრაობენ სარდაფის სართულზე, სადაც მთლიანად გამოშიგნული არის შენობა და არც ერთი პუნქტი გათვალისწინებული ხელშეკრულებით, რომელიც 4 წერტილი 2 პუნქტით იყო გათვალისწინებული მუნიციპალიტეტსა და ინვესტორს შორის, არ შესრულებულა. სამაგიეროდ ინვესტორმა მოახერხა და დათქმისა და პირობების უხეშად დარგვების გზით მოახერხა გაესვისებინა თავისი ცილი 60% ოდენობით ისრაელის ერთ-ერთ მოქალაქეზე და შესაბამისად ხელმოვლაში თუ მივიღებთ იმას, რომ ისინი დღესაც იღებენ თავიანთ დივიდენდს და თავიანთ შემოსავალს, დაზარალებული რჩება მხოლოდ რეგიონის მოსახლეობა, რომელთა ხვედრით, რომელთა შორის ყოველთვის ცელი ეროვნული უმცირესობებისა 3/4-ზე მეტია და მათ შორის პირველი ჯგუფის ინვალიდების რაოდენობა 200-ზე მეტს აჭარბებს. მე მე გამიმართა ქვეყნის სახალხო დამცველად წოდებულ პიროვნებას, რომელმაც ამ ბოლო დროს შეითავსა მხოლოდ უმცირესობების დაცვის ვალდებულება, ისიც მხოლოდ LGBT უფლებებისა. თქვენ იცით, რომ გუშინმა გააკეთა ახალი განცხადება, რომ პენიტენციურ სისტემაში თურმე LGBT პირთა უფლებები ირღვევა და ისინი დისკრიმინირებულ მდგომარეობაში იმყოფებიან. სხვათა შორის იმ სისტემაზე გააკეთა მან აქცენტი, რომელიც ერთადერთია ჩემს თვალსაზრისით, რომელიც ყველაზე უფრო გამართულად მუშაობს დღევანდელ სამთავრობო რგოლში. ცოტა ხნის წინ მან გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, თურმე ტრანსგენდერთათვის სქესის გამოცვლის საკანონმდებლო რეგულაციები ყოფილა უმთავრესი ვალდებულება ჩვენი ხელისუფლებისა და აღარაფერს გეუბნებით იმ განცხადებაზე, რომელიც თავისუფლებით ცდება მოუგვარ წარმოდგენა სამართლიანობაზე. როდესაც მან
ჩვენ ქვეყნის ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებების პედაგოგებს მოუწოდა მუწაიყვანონ ისინი ბავშვებს სასკოლო პროგრამით გათვალისწინებულ იმ საკულტო ნაგებობებში, სადაც თუნდაც მათ შეუძლიათ ჩვენს ეკლესიაში აღარ სამთები. Da, როცა სახალხო დამცველი აი ამ საკითხებზე არის კონცენტრირებული, მაშინ მიიწევ მას შესაძლებლობა და მე შემოვდივარ წინადადებით, რომ ორგანულ კანონში შევიდეს ცვლილებები და პარლამენტმა კენჭი უყაროს იმ რეგულაციას, რომლითაც მოხდება დიფერენცირება. Და ეს ადამიანი აღარ იქნება სახალხო დამცველი, არამედ იქნება LGBT უფლებების დამცველი. Ხოლო დანარჩენი ხალხის ინტერესებისა და უმრავლესობის უფლებების დაცვის საკითხი, მოდით მივანდოთ იმ პირებს, ვისაც მის მიმართაც ნდობა გააჩინა საზოგადოებას და ვისაც რეალურად ხელეწიფება დაინახოს სწორედ იმ პრიზმაში, რომელშიც ეროვნული უმცირესობების საკითხები და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საკითხები, რომელიც სხვადასხვა გრანტის მქონე ორგანიზაციებისთვის პრიორიტეტია, მაგრამ რეალურად პრაქტიკულ მოქმედებაში არანაირ ასახვას არ ყოფს ჩვენ სამხალხო პოლიტიკური უფლებების რეალიზაციის საკითხებში, ნამდვილად არის უპირატესი. Და მე შემოვდივარ ამ წინადადებით და თქვენ ფაქტურად ექსკლუზივი გეძლევათ დღეს, რომ მარნეულის რაიონთა შორის სამართლობის მაგალითზე მოახდინოთ შედარებითი ანალიზი, როგორ ირღვევა რეგიონებში ჩვენი მოქალაქეების უფლებები. და აქ მე ხას არ უსვამ მხოლოდ ეროვნული ინტერესების უბრალოდ მათი ხმელეთი წილია მაგალითად, რა თქმა უნდა, უმრავლესობის წარმომადგენლებიც არიან. Так и наგამდინარე, ეს არის ჩემი ზოგადი განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით ორშაბათიდან. ჩვენ ვიწყებთ აქტიურ კამპანიას და არ გამომიცხავ, რომ მარნეულის რაიონი მოიცვას მასობრივმა აქციებმა ამ იმპულსით. სადაც შეხება სამეცნიერო ჟიმის თემას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს საკითხი პირველში უკავშირდება ჩვენს როგორც უფლებადამცველის, ასე ვთქვათ, ამპლუას და ეს არ არის პოლიტიკური კულების წერის მიზნით და რაიმე ტიპის განცხადება. ეხლა რაც შეეხება პოლიტიკურ ანალიზს სხვა საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენს მიერ გასულ შეკითხვასთან მიმართებით ექმნება თუ არა საფრთხე ვიზა ლიბერალიზაცია საქართველოსთვის. პირდაპირ ვაცხოვრებ, რომ საქართველო შესაძლოა ალბათობის მაღალი ხარისხით 2016 წელს ვერ მიიღოს ვიზა ლიბერალიზაცია. თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ ჩვენი მედია საშუალებები, ელექტრონული მედია საშუალებები, გულის ფიგურში სატელევიზიო პირველ არს მის ასე ვთქვათ, ვალდებულებებს, საზოგადოებას განუმარტოს ყველა იმ გარემოებასთან დაკავშირებით, რომელიც კავშირშია ევროსტრუქტურებში ვიზა ლიბერალიზაციის განხილვისა და მისი შემდგომი დაკმაყოფილების საკითხებთან არ შუქდება. ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ევროკავშირის მუდმივმა კომისიამ, წარმომადგენლობითმა კომისიამ უარი გვითხრა ვიზა ლიბერალიზაციაზე. და მიზეზად იცით რა არის დასახელებული? მიზეზად დასახელებულია მიგრაციის მაღალი ხარისხის, ასე ვთქვათ, დაუძლევობა, რომლის წინაშეც განუმკლავდეს ამ პრობლემებს უძლურია ევროკავშირი. მიუხედავად ამისა, 9-10 ივნის თქვენ იცით, რომ ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოების იუსტიციისა და შინაგან საქმეთა მინისტრების სპეციალურ საბჭოზე კიდევ ერთხელ იქნება განხილული ეს თემა. Და თუ მინისტრებმა, ამ შემთხვევაში იუსტიციისა და შინაგან საქმეთა მინისტრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ საფრთხეები შეადგენს მნიშვნელოვან დაუძლეველ წინააღმდეგობას ევროკავშირისთვის, ამ შემთხვევაში პრაქტიკულად განცხადებულია ეს პროექტი მომავალისთვის. ვინაიდან ევროპარლამენტი მუშაობას ამთავრებს 7 ივლისს და ის არ შეიძლება სექტემბრამდე. შესაბამისად, საკითხი შესაძლოა შემდგომში გადაგდებულ იქნას უკვე შემოდგომაზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანამ ეს ორი ბარიერი არ იქნება დაძლეული, ერთის მხრივ ევროკავშირის მუდმივი კომისია, მეორის მხრივ საბჭო, რომელსაც შეადგენენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების შინაგან საქმეთა მინისტრები და იუსტიციის მინისტრები და ამ ფილტრის გავლის შემდგომ მესამე უმნიშვნელოვანეს ბარიერი კენჭი არ იქნება ნაყარი უშუალოდ ევროპარლამენტში ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი დარჩება მითად. რასაც სხვათაშორის დემოკრატიული მოძრაობა და მისი ლიდერი ფავტონ ნინოპურჯანაძე არა ერთგზის ახმოვანებდა ხოლმე იმ პერსპექტივასთან მიმართებით, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ყოველთვის ხატავდა, ასე ვთქვათ, რასაც ხატავდა ძალიან დიდი პერიოდი. ამ თემასთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი მოხდი იყო არანაკლებ საქართველოში, არამედ ის გარეთაც და თითქმის დაძმობილებები ვიყავით, რომ ეს პროცესი დაჩქარდებოდა. რა შეიძლება გამხდარიყო დღეს მსგავსი გადაწყვეტილების მიზეზი? პირველ რიგში ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პასუხისმგებლობის საგანი ჩვენი დიპლომატიური მისიისთვის. ეს არის პირველ რიგში პასუხისმგებლობის საგანი ჩვენი საგარეო უწყებისთვის. არ შეიძლება ასეთი სიურპრიზებით მთავრდებოდეს ისეთი მოლოდინები, რომელიც პირდაპირ მოდით ვთქვათ, რომ ჩვენ მართლმადიდებლური სახელმწიფო ბოლდის თავარი პოლიტიკური აქტივობის ღერძი იყო. ანუ ყველაფერი, მათ შორის ანტიდისკრიმინაციური კანონის მიღების ვალდებულება და ის კომპრომისები, რომელზეც
ხელისუფლებამ თვალი დაღუჭა. Mai ჩვენის ის საშინაო დავალებები, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის დახვეწა, განვითარებას და შემდგომ რეფორმირებასთან იყო კავშირი და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც საშინაო დავალების დონეზე ვალდებულებად აიღო ჩვენმა მართველმა უმრავლესობამ და ჩვენმა ხელისუფლებამ ქართულმა ოცნებამ დაკავშირებული იყო სწორედ იმ მისიასთან, იმ მიზანთან, უფრო სწორედ რომლის გზაზეც ვიზა ლიბერალიზაცია იყო ევროინტეგრაციის შეუქცევადი პოლიტიკის დამადასტურებელი კონკრეტული პოლიტიკური აქტი. Da, amaze luarist, ma, pavatom, arcmeti, arcnaglubi, esaris, tasavul ursis, asupra șeukcevalubis, politicuri, krahis, ganspis, asupra damada studiului. Tot ce timp este, iar există arhivii, roca, evropa, mandat, echidul, damelul, rodon, exact. Când e propozit de urat, când scobeli, cine gata urat? Da, მივიღოთ ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია. ესე არ არის, როგორც ჩვენი ხელისუფლება განმარტავს. Მე კიდევ ერთხელ ძალიან პოზიტიურად მინდა თქვა, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ეკონომიკური ნაწილის გაშუქების მოთხოვნის და მიუხედავად და მე წერილობით მივმართე ჩემს კოლეგასთან და მეგობართან, ბატონ ლევან ჩაჩურასთან ერთად საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობას, რომ სალექციო კურსი მაინც მიეწვიოთ კონკრეტული პერიოდის განმავლობაში, რომ მეორე არხის სადისკუსიო მაგიდა შექმნილიყო, სადაც არასამთავრობო სექტორი, ხელისუფლება და ოპოზიცია ერთობლივად იმსჯელებდა ავკარგიანობაზე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებისა. Არც ეს გაკეთდა. Და რაც ყველაზე მთავარია ვიზა ლიბერალიზაციის მიღების დამატყოლებელ გარემოებებთან დაკავშირებით, არც ერთი სიუჟეტი არ კეთდება არც პირველ არხზე, არც მეორე არხზე და ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდი, რომლის თითოეული წევრი 5000 ლართან ერთად სხვადასხვა პრეფერენციებს იღებს და ბონუს აქტებთან დაკავშირებით ისინი მართავენ მოკლედ ძალიან სერიოზულ გასვლით შეხვედრებს შავ ზღვაზე, სხვაგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ოჯახის წევრებთან ერთად. თითოეული მათი მოსვლა 50 ლარიანი ანაზღაურების კომპენსაციის ფასი უჯდება ჩვენს ბიუჯეტს. არაფერს არ აკეთებენ. და გუშინდელ სხვაში როს ეთერიც ამისი ნათელი დადასტურება იყო, როდესაც ყოველგვარი ჟურნალისტური სტანდარტიდან იყო ამოვარდნილი ქვეყნის ყოფილ პრემიერ-მინისტრთან სალომე ასათიანის ეგრეთ წოდებული ინტერვიუ. ამისი ნათელი დადასტურება და ამაზე ერთი ჟურნალისტი კი არ უნდა იყოს პასუხისგებლობას, ან მის უკან მდგომი რადიო თავისუფლება. Arabe tu dai ხედეს ბორდი, რომელიც პასუხისგებლობის მაღალი ხარისხით უნდა ახორციელებდეს მსგავსების სატელევიზიო პროექტებს. Da, დღეს პარლამენტის აგროეკონომიკური განაშოსის რეჟიმში შეიკრიბა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, საზამთროსთან დაკავშირებით ცვლილებებზე, რომელიც პრეზიდენტმა გამოიყენა ვეტო. თუმცა ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც პარლამენტი არ აღიარებს მედიის აღსაზრდას. თქვენი შეფასება მომხდარა დაკავშირებით? Мне пикро про месаре ერთადერთი ასე ვთქვათ პოზიტივი რომელსაც მე ვხედავ იმ ციკლში რასაც დაპირისპირება მუდმივი დაპირისპირება ყოა საქართველოს პარლამენტსა და პრეზიდენტს აღმასრულებელ ხელისუფლებასა და პრეზიდენტ შორის და როგორც ჩანს პირობითი რეფლექსი აღიზიანებს აღარ არის ბატონი პრეზიდენტის მიერ დაკეთებული ასე იგი განხორციელებული ვეტოს დაძლევის საკითხი არამედ ის გახდა კონსენსუსით მსჯელობის თავის საგანი და მე მხოლოდ მივესალმები თუ კი შესაძლებელი იქნება ის რომ საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში საქართველო კიდევ ერთხელ არ მიიჭრას თავი ისე მნიშვნელოვანი საკითხებთან დაკავშირებით როგორიც არის საკონსტიტუციო კონტროლის სასამართლო ორგანოს მარეგლამენტირებელი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტის მიღება. მე მოგესალმებათ რომ სწორედ დემოკრატია ეფუძნება საკონსტიტუციო სასამართლოს გამართულ და ეფექტურ მუშაობას. Sarcinul care a fost un pachet hot, de interpartiul, deci cu pistolul din Mitoșei, până la mami martule de mușală, omul este întâlnit eurit cu ani politicului partii de analiză a ordenului, tumța obitățe are fungalia de public în manului modelii. Efecții negative, era zis salvă, mă rog, oți oponente, de asemenea, expertă, iar existăm, tu politicului subiecti, mii reps mandate de sume de asupra smajului, dar un națel și, dar are proporțiul un națel și, ეს არის ღია საკითხი. რამდენად ეთანხმები და როგორ ფიქრობთ ამ მოდელს აქვს განვითარება? Пожалуй, самое мам питвазе пирдаме пасус гарцент, მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხთან შესაძლოა იმ კავშირში იყოს მორცხების ინციდენტი, ვინაიდან მორცხების ინციდენტი სამართლებრივი შედეგები საბოლოო ჯამში საფუძვლად დაედო ნაციონალური მოძრაობის დემარშს და მათ პოლიტიკურ ბოიკოტს. Და პოლიტიკური ბოიკოტი მაშინ, როდესაც ერთადერთი გამოსავალი და გზარჩევა იმისა, რომ საქართველოს პარლამენტის უმცირესობას და მასთან ერთად იმ ფრაქციებს და იმ დამოუკიდებელ დეპუტატებს ერთობლივად მიიღოთ, ასე ვთქვათ,
პოლიტიკური გადაწყვეტილება და გერმანული მოდელისთვის, ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელისთვის დაეჭირა მხარი, რაც ოპოზიციის სრულ სპექტრს აწყობს გარდა ქართული ოცნებისა. იქნა ჩავარდნილი მხოლოდ იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობა უარი განაცხადა პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობის მიღებას. Da, მოგესალმებით, გუშინ გამართულ საკომიტეტო მოსმენას ისინი არ დაესწრნენ, რასთან დაკავშირებითაც ერთი კვირით ადრე ხუნდა გაკეთებული განცხადება, რომ თუკი ნაციონალური მოძრაობა უარს არ იტყვის პოლიტიკურ ბოიკოტზე, მაშინ გერმანული მოდელი ჩავარდება და ვისასარგებლოდ ჩავარდება ქართული ოცნების. ესე იგი, რა გამოდის? Რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხშიც გარიგებული არიან და შესაძლოა კორცხელის ინციდენტის დრამატიზმით ახსოვს ეს სიუჟეტები, სწორედ იმიტომაც გახდა საზოგადოებრივი აზრის შექმნის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი, რომ შემდგომში ამ მნიშვნელოვან პოლიტიკურ არულ გარიგებას ჰქონოდა გასაგები. Da, vin dar ce am găbuli? Holot Hemisului. Romelii promișnolovanii, formaluri demarșii, naționalului mozraubis, tu istru mat munațile oba mie vot, procesii, da s-a bălă ogeam și s-a mus de te pusmeti hmit, da e zliat, umbrau vesul, bici ne am de guba. Dar nu vei vedea, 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 მათ უკვე გასცეს პასუხი თავისი თქვა დემარში. Და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც უკავშირდება ახალ პოლიტიკურ სუბიექტს, ამას მეჭიაობის ხელმძღვანელობით და გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკება დემოკრატებთან, ანუ თქვენს პოლიტიკურ სუბიექტთან და გუნდის წევრები აღნიშნულ პოლიტიკურ სუბიექტის შესაძლოა გადაინაცვლონ ამას მეჭიაობის ახალ პარტიაში. ბატონთან ის მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მინდა გითხრათ, რომ ეს ინფორმაცია, რომელიც ერთ-ერთ საინფორმაციო სააგენტოზე დაიდო, ეკუთვნოდა გაზეთ ვერსიის ჟურნალისტის ინტერპრეტაციას, რომ საკუთარი ინტერპრეტაცია გამოიყენა იმისთვის, რომ ამნიშნული ინფორმაცია გაერთიანებინა. მიუხედავად იმისა, რომ ჟურნალისტური სტანდარტი ალბათ მინიმუმი დაგულისხმობს იმას, როდესაც თქვენ ჩემზე წერთ რამეს, მოდე დამირეგოთ და მკითხოთ, ან შემდეგ და მკითხოთ. ნებისმიერი ცით კომუნიკაცია ჩემთან დაამყარა. Gazet versii jurnalistului ჩემთვის დაერეკა თავის დროზე და ეკითხა არსებობს თუ არა ასეთ ტიპის მოლაპარაკება, მე უცებ გავცემდი პასუხს, რომ არ არსებობს. გამომდინარე კიდევ რომ 2015 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებზე მე და ბატონ თამას მეჭიაურს 22 მაის ნიკოლოზ ზუბას, რომელსაც ჩვენ ერთად აღნიშნავდით ერთ ოჯახში და ასე ვთქვათ, ზეიმობით ერთად ამ ძალიან დიდ დღესასწაულს, არ ქონია გარდა იმისა, რომ ჩვენ შორის არის მეგობრული ურთიერთობა, კოლეგიალური ურთიერთობა და ნებისმიერ პოლიტიკურ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ შესაძლოა მომავალში თვითანამშრომლოთ. თუმცა თამაშს მეჯარი თვითონ არ გამოიცავს როგორც ირმაინაშვილთან, ასევე დემოკრატებთან თანამშრომლობას. Რა თქმა უნდა, თანამშრომლობა და პარტნიორობა და ის თემები, რომელსაც გაამახვილა ყურადღება გაზეთ ვერსიის ჟურნალისტმა, აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთზე. Absolut განსხვავდება ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ ერთია ზოგადად პარტნიორული ურთიერთობები და თანხმობა საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებთან დაკავშირებით, საშინაო პოლიტიკასთან, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით და მეორე რაც კონკრეტული კონფიგურაცია წინასაარჩევნო დაბლოკების, კოალიციის შექმნის თუ ახალი პარტიის შექმნის საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა დავუსვა, არ ვისა უბრია. გაერთიანებული დემოკრატები ამ დონეზე ინარჩუნებს დამოუკიდებლობის სტატუსს. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა ინარჩუნებს აბსოლუტურ დამოუკიდებლობას. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავითარ მოლაპარაკებებს არც ფარულად, არც ღიად, არც ერთ პოლიტიკურ ძალასთან არ ვაწარმოებ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი პოლიტიკური ცენტრი გახდეს დამოუკიდებელი ინსტიტუტების ცენტრი ძალიან ყველა საინტერესო ადამიანისთვის. Სწორედ ადამიანთა ერთობლიობა უნდა შეადგენოს საინტერესო პოლიტიკურ ძალას და არა ეკლექტური გაერთიანება იმ პოლიტიკურ ძალებსა, რომლებიც შემდგომ წინასაარჩევნო იშლებიან მხოლოდ იმიტომ, რომ მომავალი არჩევნების შემდგომ კვლავ გადაინაცვლონ ძალაუფლება. Rat, ce-am pus în